განათლების და მეცნიერების მინისტრის მიერ დაახლოებით 3 თვის წინ დაანონსებული ინფორმაცია საჯარო სკოლის ყველა მოსწავლისათვის უფასო სახელმძღვანელოების გადაცემის თაობაზე რეალური ხდება. დღეს ესტაპონში წინაწარ შეკვეთილი ავტორებისა და გამომცემლობების გრიფირებული წიგნების ერთი პარტია შემოვიდა და მეექვსე საჯარო სკოლის დარბაზში დასაწყობდა. ჩამოვიტანეთ სახელმძღვანელოები სკოლისთვის უფასოდ რო იქნება. ეს არის პირველი ეტაპი და იქნება კიდე მეორე ეტაპზე. მოტანილი იქნა სასკოლო სახელმძღვანელოები, რომელიც განკუთვნილია ზესტაფონის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლების მოსწავლეებისათვის. ჩამოვიდა სახელმძღვანელოების ერთი ნაწილი, დასაწყობა ხდება მეექვსე საჯარო სკოლაში, სკოლების მიხედვით განაწილება, ველოდებით მეორე ნაწილის ჩამოტანას და მას შემდეგ, რაც მეორე ნაწილი უკვე ჩამოვა და ისიც დალაგდება, დაიწყება სკოლების მიხედვით, დაიწყება სახელმძღვანელოების გაცემა სკოლებზე და შესაბამისად შემდეგ უკვე სექტემბრისთვის მოსწავლეებისთვის გადაცემა. სახელმძღვანელოების შერჩევის პრეროგატივა სკოლის ადმინისტრაციებს ჰქონდათ მინიჭებული. არჩეული წიგნები, როგორც ინფორმაცია ვრცელდება მომდევნო 5 წლის განმავლობაში, არ შეიცვლება და ამ ხნის განმავლობაში სკოლის ბიბლიოთეკების მეშვეობით გადაეცემა მომდევნო კლასების მოსწავლეებს. წლებანაცვლად დაკავშირებით ყველა მონაცემები გადაცემული ჰქონდა განათლების და მეცნიერების სამინისტროსათვის. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ვისარგებლო თქვენ ერთ-ერთ განათლების და მეცნიერების მინისტრს, საერთოდ რესპუბლიკის ხელმძღვანელობას, რომ ეს ჩვენ მოთხოვნა ყურად მიიღეს და წელს მომუფასოვრად მომავალ სასწავლო წელს ჩვენს მოსწავლეებს მთლიანად ყველა ექნება უფასოდ სახელმძღვანელოები. თუმცა შეიძლება ყველას ახალმა არ მოუწიოს, მაგრამ გადანაწილებას მოახერხებთ კლასების მიხედვით, ისენერეთ რომ უკუპაყოფილო არ დარჩება არცერთი მოსწავლე. უფასო სახელმძღვანელობის პრაქტიკა ბოლო რამდენიმე წელია რაც დამკვიდრდა, თუმცა ის ამ დრომდე მხოლოდ სოციალურად დაუცველი სტატუსის მქონე ოჯახების შვილებს შეეხებოდა. ამჯერად უფასო წიგნები ახალი სასწავლო წლისათვის მიეწოდება საჯარო სკოლების ყველა მოსწავლეს. აღნიშნულ პროგრამაში კერძო სკოლები არ მონაწილეობენ. საქართველოს ფორუმი პარტნიორები განათლებაში 2013-ის მიერ გამოცხადებულ კონკურსში მეხუთე საჯარო სკოლის ток-შოუ საფეხნო 578 პროექტთა შორის შეერჩა. მე შენ მიყვარხარ მზე აფხაზეთო. ინტეგრირებული პროექტი სამი საგნის სინთეზს წარმოადგენს. როგორც მისი ავტორები ამბობენ, ეს არის მომავლის დიალოგი აფხაზ ხალხთან და მასში მეექვსე კლასის მოსწავლეები არიან ჩართულები. განსაკუთრებით გულში ჩამწნომი თემა ავარჩიეთ. მოსწავლეებს წინარე ცოდნა ჰქონდათ ქართულში აფხაზეთის თემაზე ნასწავლი ჰქონდათ გალაქტიონ ტაბიძის გამარჯობა აფხაზეთო შენი ნელი თარბას საქართველოს ნოდარ დუმბაძის გული და ამონარიდები კვირის პალიტრიდან და მნიშვნელოვანი იყო კიდევ ის და არის ამ პროექტში ის რომ ეწეღანაც ახსენე მომავლის დისკუსია ანუ მსჯელობენ ბავშვები ისინი არიან მომავალი თაობა მოდის. ანუ ის ჩატეხილი ხიდი ჩვენს თაობას შორის რომ ჩატდა, აი ამ მომავალმა თაობამ უნდა აღადგინოს აუცილებლად. და ესეც მნიშვნელოვანი იყო, ალბათ წარმატების საწინდარი იყო უპირველესად ჩვენი პროექტისთვის. ქართულის და ისტორიის ინტეგრირება ჩვენ ძალიან ხშირად მოგვიხდენია, მაგრამ აი ბიოლოგიაც უკვე ჩართული ქალბატონ ინგა კეკნაველზე რომ ძალიან დიდი დახმარება გაგვიწია. ეს იყო უკვე უცხო, ძალიან უცხო. აი ყველას უკვირდა რომ ჩვენ თანამშრომლებსაც როცა ვამბობდით რომ ინტეგრირება ხდებოდა ქართულის, ისტორიის და ბიოლოგიის უკვე ეს და ის მასალები რაც ბავშვებმა მოიპოვეს და მოამზადეს, აი ძალიან კარგად PowerPoint-ში ისე კარგად გაართვეს თავი თითოეული სლაიდის დამზადებას, იმის ჩვენამდე მოტანას, აი ეს ყველაფერი სიახლე. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს გამარჯვება, ყველა ძალიან გვიხარია და უფრო მეტ სტიმულს გვაძლევს რომ უკეთესად მოვიმზადოთ და მე წარმატებებს მივაღწიოთ. ამდენ ალბათ ძალიან კარგ პროექტებს შორის რომ გამოირჩევა ჩვენი სკოლის პროექტი, ეს ყველასთვის საამაყოა. თუმცა ისეთი კარგი მასალებლები იყვნენ ჩართული და ბავშვებიც ისეთი ენთუზიაზმით მუშაობდნენ, რომ უფრო ნაკლებ შედეგს ნამდვილად არ ველოდით. ყველა ძალიან გვიხარია და კიდევ ერთხელ ულოცავთ ირმა ბაბულაშვილს და ხათუნა ჩიტორელიძეს და მასთან ერთად ჩართული ინგა კეკნაველიძესაც ამ დიდ წარმატებას. პროექტის მიზანი ინოვაციური სწავლებისა და ტექნოლოგიების დანერგვას და სასწავლო პროცესის ხარისხის ზრდის ხელშეწყობას ემსახურება. მის მხარდამჭერთა შორის განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო, მასწავლებელთა პროფესიული განათლების ეროვნული ცენტრი ბრიტანეთის საელჩო საქართველოში და სხვები არიან.
ხელნაკეთი ნივთები, რომელთაც 60 წელზე მეტი აქვს და არა მხოლოდ საოჯახო არქივისთვის. ნაკარგები ეროვნულ ფესტივალზე და ნიკო ბერძენიშვილის სახელობის მუზეუმშიც მოხდა გამოფენაზე. თუმცა არა მხოლოდ ეს. მაყვალა რობაქიძე გასულ წლებში ფოლკლორის ეროვნულ ფესტივალზე სხვა ნომინაციებშიც დაჯილდოვდა. ჭარმა ქალბატონს 84 წელი უსრულდება, მაგრამ მიაჩნია, რომ ასაკი უკვე კარგახანია დაამარცხა და ბედნიერია, რომ საკუთარი თვით შემოქმედი ნიჭის წყალობით მთელ საქართველოში გაიცნეს. Ნედავი აქ არ მამყოფა, შენ ჭერქვეშ მომცა ბინაო, შენი ხეივნი ჩრდილი მქნა ამ ჩრდილში და გაძინაო. ნედავი შენებ ცეცხლის ბრად მეც ალადამადინაო, ჩავიფერფლო და ნიაო მა შენს ქოჩორს დამაფინაო.